მესამე პოლიტიკური ცენტრი იქმნება ბოიკოტის რეჟიმის პარალელურად სტრატეგია აღმაშენებელი და ლელო ახალ პლატფორმას აყალიბებენ რომლის ირგვლივაც უკვე შეკრებილია ექსპერტთა ნაწილი და პოლიტიკურად აქტიური საზოგადოება შესაძლოა ამერთობაში ვიხილოთ გია ხუხაშვილიც ბიძინა ივანიშვილის ყოფილი მრჩეველი რომელიც ოლიგარქის წასვლის შემდეგ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას წინაკვირას აანონსებდა Центри თანამშრომლობას გეგმავს ევროპულ საქართველოსთან. ფორმულა ნიუსის ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ოპოზიციური ძალები ნაციონალური მოძრაობის გარეშე კონსულტაციებს აწარმოებენ ადასტურებს გიორგი ვაშაძე. გაერთიანების მიზანი თვითმართველობის არჩევნებისთვის მზადებაა. გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი მამუკა ხაზარაძის პარტია ლელო და ევროპული საქართველო მესამე პოლიტიკური ცენტრის ჩამოყალიბებას გეგმავს. ფორმულა ნიუსმა ექსკლუზიურად გაარკვია, რომ კონსულტაციები პარტიებს შორის უკვე დაწყებულია. იდეის ავტორი გიორგი ვაშაძეა. აქვთ ერთი დათქმა: ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა. ახალი რეალობა გულისხმობს, რომ ქართული ოცნება ძალიან სერიოზულად დაკარგავს ხარდაჭერას და ამ ადამიანებს უნდათ ჰქონდეთ ალტერნატიული არჩევანი. რა შეიძლება იყოს ეს არჩევანი? ძლავრი მიზიდულობის ცენტრი მესამე პოლიტიკური ცენტრის სახით. მთავარი არის ის, რომ არ ჩავიციკლოთ მხოლოდ და მხოლოდ მოლაპარაკებაში და პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით, არამედ კარგად დავინახოთ, რომ დიდი შანსი გამოჩნდა მესამე ახალი პოლიტიკური ცენტრის ძალიან ძლავრი მხარდაჭერის საზოგადოების მხრიდან. პოლიტიკური აქტორებისთვის ახალი პოლიტიკური ცენტრის ჩამოყალიბების მთავარი მიზანი ორპოლუსიანობის გარღვევა. ისინი ვინც ამ იდეის ქვეშ გაერთიანდნენ ამბობენ, რომ მხოლოდ ასე შეძლებს ოპოზიცია ჩიხური სიტუაციიდან გამოსვლას და ქართული ოცნების დამარცხებას. ორპოლუსიანობის გარღვევა ეგ ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი არის როგორც ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის ასევე საქართველოს საზოგადოების მესამე ძალა საკმაოდ ესეთი უხეშად სათქმელი არა მესამე ძალა არა ეს უნდა იყოს ალტერნატივა ორპოლუსიანობის წინააღმდეგ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის ახლა მთავარი ინსტრუმენტი არის ოპოზიციის ერთიანობა და ის ერთიანი ბოიკოტი, რომელშიც ჩვენ ყველანი მონაწილეობთ და ჩვენი ძირითადი ძალისხმევა არის სწორედ ახალი არჩევნების საკითხზე. ჩვენ გვექნება საშუალება, რომ სამომავლო სტრატეგიაზე საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენი პოზიცია. ცენტრის ირგვლივ უკვე შეკრებილია ექსპერტთა ნაწილი და პოლიტიკურად აქტიური საზოგადოება. ფორმულამ გაარკვია, რომ შესაძლოა ამერთობაში ვიხილოთ ექსპერტი ნოდარ ხარშილაძე, უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილი მოადგილე ვანო მაჭავარიანი და ბიძინა ივანიშვილის ყოფილი მრჩეველი გია ხუხაშვილი, რომელიც ოლიგარქის წასვლის შემდეგ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას უკვე ერთი კვირა აანონსებს. ორპოლუსიანობის გარღვევა ხო და არის ზეამოცანა შეიძლება ითქვას ლევანდელობის ამით ჩვენ არამარტო პოლიტიკურ სივრცეს ვცნით ქვეყანაში მულტიპარტიული დემოკრატიის დასამკვიდრებლად არამედ ძალაუფლების უზურპაციასაც ვაზღვევთ გარკვეულწილად მიდი საუბრებ კოლეგებთან რომ ეს იყოს რაღაც საზოგადოებრივი პოლიტიკური ცენტრი რომელიც გაერთიანებს სხვადასხვა წრეებს როგორც პოლიტიკურ საზოგადოებებს და მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იდეაა და ძალიან კარგია თუ მეტი ალტერნატივა იქნება უბრალოდ ეს უფრო მსხვილი უნდა იყოს რაც გვანახავ არჩევნებმა რომ გამსხვილება საჭიროა რა თქმა უნდა პოზიციები შეჯერდება ხედვები შეჯერდება და ვფიქრობ რომ აქ საზოგადოებრივი ორგანიზაციები ანალიტიკოსები უფრო დიდ როლს იპოვიან ამ თვალსაზრისით თუ პოლიტიკოსები ამის საშუალებას მიცემენ ვინ ვისთან ითანამშრომლებს და რა ახალი კონტურები გამოიკვეთება ოპოზიციაში ეს თებერვალში გაირკვევა როდესაც პარტიები ახალი ცენტრის შესახებ ოფიციალურ განცხადებას გააკეთებენ პოლიტიკური აქტორები ამბობენ რომ მთავარი მიზანი საერთო პროგრამის ჩამოყალიბება და თვითმართველობის არჩევნებში პარტნიორული მონაწილეობა